გიორგი ჯოვახიშვილი, 7 წლის. გიო, შენთვის რა გინდა? ბურტიანი მანქანა და ტელეფონი. კიდე რა არ გაქვს? ველოსიპედი. მქონდა, მაგრამ ერთი დიდი ველოსიპედი მყავს, ეგეც გაფუჭებული. შენ საკვარისი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი გაქვს? რა გჭირდება? ბოტასები და სვიტრი და მაიკა და შარვალი. კურტკა. მეგობრებო, ეს არის ისტორია დიდი, მეგობრული, მაგრამ ძალიან ღარიბი ოჯახის შესახებ. 7 წლის გიოს, მის პატარა ძმასა და დაიკოზე. გიო წალკიდანაა და ნამდვილი გამომგონებელია, მომავალი, მაგრამ უკვე ქართველი აინშტაინი. მისი ერთადერთი სათამაშოა ბორბალი თოკზე. პატარების ბავშვობა ძალიან ადრე დასრულდა. მამა გარდაიცვალა, დედა მარტო უძღვება სამ შვილს. გიოს კი ერიდება სათამაშო მანქანის თხოვნა და თვითონ გააკეთა პატარა მანქანა, მაგრამ მის პატარა გულში ცხოვრობს დიდი ოცნება. ნამდვილ პულტიან მანქანაზე, რომელსაც ეზოში სიამაყით გამოიყვანს და მეგობრებს აჩვენებს და კიდევ ტელეფონზე ოცნებობს. მეგობრებო, ობოლი ბავშვის გახარება ღვთიური საქმეა. მოდით გავაბედნიეროთ ეს პატარა ბიჭი და ავუსრულოთ სანუკვარი ოცნებები. ის ხომ ბევრს არაფერს ითხოვს, მაგრამ მისთვის ეს საჩუქრები ნამდვილი სასწაული იქნება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.